მგონი მეყავს. რა კაცი დათო მათო. ალო? დიახ. ალო, დიახ. ვაიმე, იცით ეხლა ვერ დაგელაპარაკებით, პატრული მაჩერებს. დიახ. კარგით, დაგირეკათ. ხო გითხარი არა, აი ხო გეუბნები. რეს. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი საბუთები თუ შეიძლება? აი. იცით რატომ გაგაჩერეთ? არა. წითელზე გაიარეთ. ღერძული ხაზი გადაკვეთეთ. ოი. თანაც ტელეფონზე ლაპარაკობდით. აა, ეგ ვიცი. დათო. აუ, ნახე რა სიმპათიური პატრულია. აუ, ძალიან დიდი ბოდიში. თქვენ კაპიტანი ბრძანდებით? არა, ლეიტენანტი. ვაიმე. აშკარად მეც იმსახურებთ. მართლა? იცით როგორ გიხდებათ ფორმა? დიდი მადლობა. კარგით. ამჯერად გაპატიებთ. მაგრამ შემდეგში ეცადეთ რომ წესები არ დაარღვიოთ. კარგად იყავით. კარგად. გვაპატია. მაგან გაპატია, მე არა, გადმოდი მანქანიდან. აი, ანანო. აი ესე ტაყავთ პროფესიონალურ მძღოლებს, დიახ. აი, ეს არის სისწრაფე. ხო მაგრად ამბობ? კი, დათო, მაგრად დაკავს. ოღონდ მოდი მაინც ავარიულები ჩავრთოთ, კაი? რა ეხა შენ გინდა თქვა რომ ნელა დამყავ? არა, დათო, ძალიან კარგად, თან ეს ზურგის ქარიც გვეხმარება. და რა ჩემი ბრალია? მანქანას აქვს სუსტი ძრავა და არ მომყვება. ხო იცი მე სწრაფ მანქანებს ვარ მიჩვეული. კი, დათო, კი მახსოვს მე შენი მანქანები, რას ამბობ? კი მჯერა. ისე ანანო, ჩემი მანქანის შემდეგ ვინმეს მანქანაზე თუ გამეცნებოდ ამ? არ მეგონა. არაფერი. სიტროენი იცი რა მაგარია დათო, იცი რა შეუვლია? აი ოთხი ბორბალი ხო აქვს არა? ერთი რომ მოხსნა, სამით აგრძელებს სიარულს. მა ეგ ქეთევანს არ უთხრა, თორე ერთ მაგ ბორბალს წაიგებს. უი, დათო, შეუხვიე იქ, შეუხვიე. არ შეიძლება. ოფ, მიდი კაცო, შეუხვიე. არ შეიძლება. ო, შეიძლება დათო, მიდი შეუხვიე. აჰა, შეიძლება, აჰა. აჰა. აი. ვაი. აი პატრული. აი, ხო გეუბნებოდი არ შეიძლება შეხვევა მეთქი და. და რას შემოუხვიე? ხო ხედავდი არა რომ არ შეიძლებოდა შემოხვევა. არ ვიცი ახლა დათო, აი როგორც შემოუხვიე, ისე გაეცი პასუხი. წარმოადგინეთ საბუთები. ეხლავე. ეს მანქანის, ეს ჩემი. მადლობთ. ეს თქვენი მართვის მოწმობაა? დიახ. თუ არ შეწუხდებით, ულვაშებზე თითი აიფარეთ. თქვენი ყოფილა. თუ იცით რატომ გაგაჩერებთ? იცის. ძალიან კარგი თუ იცით. აა, ნანო. ნახე რა სიმპათიური პატრულია. და იცით რა მაინტერესებს? თქვენ კაპიტანი ხართ? დიახ. ვაი. ხო. ეს გამომართვი? რა არის? ქონდეს ირაკლი, ქონდეს, შენი იყოს ეს. ჯარიმაა. 20 ლარიან? ორი მიდის გლავს. რა პა პა რა პა.